რუსში ეგროდეს დაუშვათ ის მასალა ერთ სკელდანიანი 400 გვერდიანი წიგნი გამოვა ილიას ნაწერები ვინის შესახებ სადაც ტექნოლოგიის გარდა ვინის დახასიათებებსაც შეხვდება ადამიანი და ასთავარია ილია იცნობს ასე ვთქვათ თავის თანამედროვე ლეგენდარულ ვინოებს აი ეხაც რო ვთქვათ ლეგენდარულად ითვლება მაგალითად შატო დიკემი ილიას არეთს ყავს ნახსენები და ლურსალუსი მარკიზი მისი ფლობელი ну მე ხა რაც შეეხება ღვინის წერილობას რა თქმა უნდა არსებობს რაღაც კლიშეები ესე ღვინის დახასიათებისას და ხა ჩემი აზრით ღვინის დალევაზე არანაკლები მნიშვნელობა ენიჭება იმას რა ქვია ღვინოზე საუბარს და იმიტომ რომ ყველაზე მე მგონი და თქვენს დამეთანხმებით ალბათ ღვინოზე საუბარი ძალიან სასიამოვნო რამე ღვინის დალევა ძალიან უხდება ღვინის დახასიათება ხო შეუძლებელია კაც მე ხა უბრალოდ არიან ბევრნი რა თქმა უნდა მე ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ სვამდე ღვინოს და თან ვცდილობდი გავიგო რა ღვინოა გამოვიცნო ჯიში დაუშვათ მიხვდე რაღაცებს ასე ვთქვათ შევაფასო ფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს ზოგჯერ იზოლებული ხარ რაღაც კლიშეებით წერო და ზოგჯერ რა თქმა უნდა საინტერესოა როცა გადიხარ ამიდან თუმცა ეს არ უნდა დაემსგავსოს რაღაცა იმპრესიონისტულ მას რა ქვია პოეტურ მას ეს რამე მაგალითები შეგიძლია კლიშეების ან უფრო სწორად ეს გადახოვები ნუ კლიშეები ხო არა ხო დაანსაცაცილოა ხოლმე ზოგჯერ მაგალითად ვეიდებენ ასე და ათხრუპუნებენ ამ მას რა ქვია ძალიან ხმამაღლა ხმებს გამოსცემენ ეს დეგუსტატორები რა თქმა უნდა სიტყვერად იტყვიან ხოლმე რომ აი დაუშვათ მოცხარის ტონები დაჰკრავს სუბუქი კვამლის სურნელი ეს არის ესეთი შემთხვევა ხა ეს სუბუქი კვამლის ნორმალური შემთხვევა უარესებია უარესებია ყავის და მიწის და ყავის და იმაში რა ქვია იმას რა ჩვენც გვიწევს ხოლმე ხა ასე ღვინის და მიტრო ღვინო უნდა დაახასიათო ხა ვერ იტყვი რომ მაგრამ მხოლოდ აი მაგალ საფერავსო გასინჯა ვერ იტყვი რომ მხოლოდ აი ახასიათებს საფერავისთვის დამახასიათებელი ესე იგი ჯიშური არომატი ვთქვა მარტო ამას ამით ვერ შემოიფარგლები იქ ხა ჩვენ თუ იგრძენი მაშინ უნდა დაანომრო პირველი ნომერი ორი ნომერი სამი ნომერი რაღაცა თუ იგრძენი მართლა დაუშვათ შავი ქლიავის ჩირის გემო რაღაცა ეს აუცილებლად უნდა ჩაიწერო ჩაინიშნო რაღაცა არი ამ იმე ცნობილი ყველაზე ესეთი სახელოვანი ავტორები. რა თქმა უნდა, მათ შორის ერთ-ერთმა სახელი გაუთქვა უკანასკნელი 10 წლების მანძილზე ქართულ ღვინოს. ეს არის ხიუ ჯონსონი, ჩვენი დიდი მეგობარი ასე ვთქვათ, საქართველოსი. სწორედ მან გახსნა ღვინის აკვნის ასე ვთქვათ სტენდი მინეაპოლისში, ლონდონში, ასევე დედა ხა მე უფრო ამხრობი ბრიტანულ სკოლას რომლებიც დაკავებულები არიან ღვინის აღწერით და ვიზე ღვინის წარმოება არა ღვინის აღწერით და ღვინის ასე ვთქვათ რაღაც კონტექსტში ღვინის დახასიათებით და რა თქვათ აი ამერიკაში მაგალითად ღვინოს აუცილებლად ქულებით დაფასებენ რაც ხა ცოტა ესეთი რაღაც მე თუ ვერ დამარწმუნე ხა რატო უწერ ამ ქულ ამ ღვინოს დაუშვათ 97 ქულას მეორე მხრივ ხა თუ გეტყვერო ჩილის არომატი აქვს და იმის არომატი აქვს ყავის არომატი სიტყვაზე და ის ამიტომ არა ეს არაფერში არის ეს როდ შენ ახასიათებ ამას არა უბრალოდ იქ არის ესე იგი კომპლექსურობა არის ესე ვთქვათ რაღაცა ცნებები ძალიან საკამათო საკითხები ეს უნდა იყოს ჰარმონიული უნდა გებით რომ ესე იგი რა თქმა უნდა იყოს შერწმული დაუშვათ აი ვთქვათ კაბერნეა ხო სიტყვაზე კაბერნეს ახასიათებს რაღაცა ნიშნები აი ვთქვათ იმ ადგილიდან კონკრეტულად კაბერნე აი ამას უნდა აღმაყოფილებდეს ამას ამას თუ აღმაყოფილებს თუ არის ხავერ ესე იგი ტანინები სიტყვაზე იქ ფერი ეს თუ არის შერწმული კიდე რაღაც სტაბილიზებების გადმოცემაც ხდება ალბათ და ამისთვის შესაძლებელი მეტაფორებია მოსაძებნი ალბათ რა თქმა უნდა ხდება პოეტურ ამოცანაზე შემდეგ უკვე უნდა მოძებნო შესაფერისი კერძი აქ არის ხა ეს ასე ვფიქრობ რომ ხა აქ ზუსტად ეს არის პრობლემა რა ესე იგი ერთი მხარე არის ბიზნესი და მეორე მხარე პოეზია რა თქმა უნდა ეს როგორ უნდა შეათანხმო ეს რო თქვა შენი მეტაფორა იყოს თქვა გასაგები მომხმარებლისთვის სუბიექტურია ხოლმე გასაგები უახლესად სუბიექტურია ეს როგორც გემოვნებით ახალი იტალიელი მეგობრები მაგალითად სამის კატეგორიული წინააღმდეგები არ არიან ასაკვირველი ხა შეულებელი ამის გარეშე უკვე დღევანდელ ბიზნესში გარკვეულ მაგრამ ფაქტიურად ესე იგი ეს საბოლოო ჯამში რა გამოდის სმის პროცესი ხა ძალიან კარგია თქვა აი მახალმა რას ვქო რომ მიყვარს ჩაღმავება გაგება იმას მაგრამ
ეს ახალ ზომა არის ალბათ საჭირო. ხო და ესე როგორც სმაში თუ გადაიქცა იმათ რომ აი ამ კლუბზე მე ვიგზენი თქვა ჩირი, იმ კლუბზე მე ვიგზენი ყვამლი, იმ კლუბზე ნუ საბოლოო ჯამში ხო ვინო არის ხინის შესაქმშე პროდუქტი არის ეს არის იმიტომ რომ ხო კომუნიკაციის საშუალება და რასაკვირველია ხო მაგრამ ის საუბარი ზუსტად მაგის საშუალებაზე მაგის საშუალებას იძლევა მაგრამ მე ვფიქრობ რომ აი ზუსტად ჩვენი შანსი ქართველების შანსი არის ამაში როცა ჩვენ უნდა გავიდეთ ევროპის ბაზარზე და თქვა დავიმკვიდროთ ფეხი აუცილებლად იმიტომ ჯერ ესეთი არ არის საინტერესო რუსეთის მარტო კი შეიძლება ფინანსურად მომგებიანი მაგრამ რაღაცა სიამაყე ხო უნდა ქონდეს ადამიანს არა რომ ეხლა არ არის საინტერესო თქვა იმაში ისეთ ქვეყანაში დავიმკვიდროთ სადაც ღვინოს არიცია რა არის აი იტალიაში კი ბატონო საფრანგეთში უკვე ამერიკის თქვა ამერიკაში ავსტრალიაში ასე შემდეგ ეს არის ამოცანა კულტურული ამოცანა ჩვენი ღვინის ბიზნესის ესა ეს უნდა იყოს მე ნუ რაც უფრო მრავალფეროვანია ბაზარი მაგას ვიძახი ხა მე ჩემი მე უფრო მრავალფეროვანია ჩემი აზრი ჩვენი შანსი აქ არის ზუსტად ამაში რომ ჩვენ უნდა შევიდეთ ევროპაში თქვა არის ხა მოდაში ხა სლოგანები ხო ასეთი რომ ღვინო ესე იგი დაუბრუნოთ ღვინოს თქვა ხინის ფუნქცია რა ესე იგი ამ ის რას უკვე დაიკარგა აი ჩვენ შეგვიძლია ხა სინამდვილეში ალბათ ღვინოებსაც აქვს რასაკვირველი შეიძლება თავისუფლად მოილხინო ალბათ კარგი რისლინგი ევროპული ყაიდის ღვინოს იმითიც იმდეს ვერძალე გუბა ჩავჭეთ აი ამაში არის მაგასაც გეჭვით ხა ზუსტად ერთი ეპიზოდს მოგიყვებით ხა ზუსტად და ამასთან ეს არის ჩვენი შანსი მე მგონი რომ ჩვენ აი მივაწოდოთ ახლა მათ რომ აი ჩვენ გვაქვს არამედ კულინარიასთან ერთად, სიმღერასთან ერთად და ყველაფერთან ერთად ერთი კომპლექსი არის ხო და კულინარია რა თქმა უნდა კულინადიმი ასე თქვა მე გეჭვით ახლა რა ესე იგი ის როდესაც მოხდა ამ ჩვენი ღვინის პირველი ასე რომ ჩამოვიდნენ და დეგუსტაცია ნუ მოეწონათ ახლა ამაზე არ დავიწყებ ლაპარაკს ახლა ბუნებრივია იმიტომ რომ არ წაიღებდი თუ არ მოეწონათ რო არ მოწონებოდათ მოხდა ესეთი რამე საბოლოოდ ნუ ახლა ბუნებრივია რომ და ულმარიული დავაკეთეთ ახლა ჩვენთან სახში და მაშინ იყო ჩვენთან რომ მოვიდნენ ეს ახლა ცოტა ხუმრობა ნარევი იყო მაგრამ მათი დათქომი მაგრამ ალბათ შეშმარიტება შეიცავდა იმ თქო საბოხო კიო ჩვენ უკი მოვილაპარაკეთ უყოველთვის საბოლოო დღეს გადავწყვიტავთ ვიყიდით თუ არ ვიყიდით იმიტომ რომ ესე უბრალოდ ხვალ გადავწყვიტავთ როგორ ავდგებით ლოგინები და რა ხოდა მათი ესე იგი ხო აი ეს მათივე ინფორმაცია ხა მე არ შემიძლია ამაზე ობიექტურად ვიმიჯნო იმიტომ რომ აჯესი არ მაქვს იმის შესაძლებლობა რომ ყველაფერი დავლიო და არც იყიდება და როგორც იყიდებოდეს არც მაქვს მაგის მასალების შესაძლებლობა ყველაფერს ვიცნობდე მაგრამ მათი აზრით ეს მოხდა იმიტომ რომ დღევანდელი ღვინოების უმეტესობა არის ფალსიფიცირებული ამიტომ არ შეიძლება თორემ არაჩვეულებრივად იქეიფებდი და დალევდი 2-3 ბოძს 20 წლის წინანდელ ბატონებო ჩვენი დრო ამოიწურა მე მინდა უსურო ქართულ ღვინოს უპირველეს ყოვლისა გასვლა საერთაშორისო ბაზრებზე მაგრამ არა მხოლოდ რაღაც ესე იგი თხევადი სუბსტანციის სახით ძალიან გებრეს არამედ იმ კულტურული ფონითაც რომელიც ქართულ ღვინოს თან ახლავს უკვე საუკუნეების განმავლობაში ქართულ ტრადიციებთან ერთად ამით უკეთესად გაიცნობენ ევროპელები ქართველებსაც და ქართველებს უკეთ გაუგებენ ევროპას მე მინდა მადლობა მოგახსენოთ საუბრისთვის მე მინდა მოულოდნელ ჩვენს ვაყურებლებს გამდები ახალი წელი ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ სამწუხარო ჩვენი გადაცემის დრო არ არის საკმარის ისეთის რომ ეს თემა კიდევ გულადეშება მაგრამ არა უშავს ჯერ ყველაფერი წინ არის გილოცავთ ახალ წელს და მეღავაწულს შეგდება ბევრი ბევრი კარგი ვინო და დაგიმო ახალ წელს